ואי לא צ'אנס וסמבובי. אנא סרוכה תשמונצ'י יקו. אומר, מתי ארמוק תתחל, שלא תור, שחלתי תמיצי הרצאה, כאן יש לו לצחון נביס הקדושים, תור יצי סובי רוחת, אבל תור ארמוק הוציא את שם, תצג עם איתי, פרוכתם. אנא סמיץ, אנא סמוק תתחל, סמייתי, ראשן לא, איך אמיתי גיע דעית זבו. מהר, ארץ, זו גדה תומו, שאין מגיס נמצי מוגצן, סחוס פערה רציס נמצי, רק כוילס תו תו איסי נמצי בי, רק מר פענה גיירה, רגעת נמצי מייצה, סול כוילס, ארץ סבוס, שתי אדם יאלו, נמצי הקונס. სახარებაში როგორ არის ნათქვამ? ზოგს 5, ზოგს 2 და ზოგს 1 მისცაო. არაფერი მისცაო, ეგეთი რამე არის ნათქვამ, ვინმე დატოვა იმის გარეშე, ტალანტის გარეშე არ დაუტოვე. ყველას მისცი. შესაშური არაფერია, ვისაც მეტი ეძლევა, მას მეტიც მოეკითხე. თავარია ყველამ ჩვენი ტალანტი მოვიპოვოთ, ჩვენი ტალანტით მოვიპოვოთ სულის ცხონე. ანუ რა, აღმოაჩინო, ჯერ რა ტალანტი გაქვთ ისგან მოცემული. და მერე ეს ტალანტი ჩააყენო სულის გადარჩენის საქმეში და სული გადაირჩინა. აი ამ ტალანტის დანიშნულება. ყველა შეუძლება თუ ადამიანმა განგანზარმაცა თავი მაშინ ამ ქვეყნად არსებობენ მადლიერი და უმადური ადამიანები. მადლიერნი ღვთისაგან ბოძებულ ტალანტს ღვთისავე სამსახურში აყენებენ, უმადურნი კი ბოროტის სამსახურში. საერთოდ სამყაროში ორი ძალა არსებობს, ან მეტის ძალას უნდა ემსახურა, ან ბოროტის ძალას. მაგალითად, აი ახლა ზუსტად ჩვენზე ან მე შემთხვევით არ მომიყვანი ალბათ. მაგალითად, მხატვარი თავისი ტალანტით ქმნის ღვთის სადიდებელ ტილოებს. უფლის მიერ შექმნილ ყოველგვარ სილამაზეს ასახავს და ამით ადამიანებს სულიერებისაკენ მოუწოდებს. ანუ ისე კი არ რაღაცა მაიმუნობებს კი არ ხატავს. არამედ შეიძლება ხატი დაწერო, შეიძლება რაღაც ისეთი ასახოს რაღაც ადამიანი სულიერზე დააფიქროს. მეორე კი ხატის საშუალებით ადამიანებს აახლოებს ბოროტ ძალებთან. ამდენი ისეთი ნახატია, რომ ადამიანში რაღაცა ბილწაზრებს იწვევს რაღაცებს, ამიტომ ის ბოროტის სამსახურია. წერალი, პოეტი, მუსიკოსი, კომპოზიტორი, მომღერალი, ხელოვნების სხვადასხვა დარგის მსახური და ნებისმიერი ადამიანის ღვთისგან მოცემულ გამორჩეულ რაიმე ტალანტს, ანუ ღვთის სამსახურშივე აყენებს, ან ბოროტის სამსახურში. აი ესეც დასაკითხებელია. შუალედური რგოლი არ არსებობს. შენი ნიჭი ან დგას ღვთის სამსახურში, ან ბოროტის. აი რაღაც შუალედური არ არის. ამიტომ აი ამაზეც უნდა დაფიქრდეს ადამიანი. ის რაც მე მომეცა, რაც მე შესაძლებლობა მაქვს, რა სამსახურში დგას. სხვათაშორის ტალანტი მარტო ის კი არა, რაღაცის კეთების უნარი. დრო მაგალითად, ტალანტი თვითგან მონიჭება. ზოგს მეტი მიეცა ეს დროს, ზოგს ნაკლები, ხომ არ თავი? აი იმ შენ დროს ღვთის სამსახურში ჩააყენებ თუ ბოროტის სამსახურში? ჯანმრთელობა იგივე ტალანტია, სად ჩააყენებ? ფიზიკური ძალაც და გარეგნული სილამაზეც ერთგვარი ტალანტი. აი ნახე, არც ამითი არ უნდა მოიწონო კაცმა თავი, ეს კი არა რომ სხვას გადამეტო თავი, არამედ ესეც ფულის ცხონების სამსახური. ზოგი ამ ძალით სუსტების ჩაგვრელია, ანუ ძალა იმიტომ კი არ მოგეცა რომ სუსტები დაჩაგა. ზოგი კი გაჭირებულთა ქომაგი. ნახე, აი ზოგი რაში იყენებს ძალას, ზოგი რაში. შეიძლება ორივე ჩხუბოს, მაგრამ ერთი ჩაგრავს და მეორე დაჩაგრულის გამო ჩხუბობს და იმას ეხმარება. გარეგნული სილამაზით და წესიერი ცხოვრებითაც როცა ადამიანი სამაგალითოა, ღვთის მადიდებელია. როცა ადამიანი გარეგნული სილამაზით მრავალთა მაცდუნებელია, მაშინ ის ამ ტალანტით ეშმაკის სამსახურში. ახლა რამდენია რომ გარეგნულად შეიძლება ლამაზია, მაგრამ ისე იცოდეს და ისე გამოიყურება და ისე დაგისო, სხვათათვის არის საცდური. და ეს ნიშნავს, რომ ან თავისი სილამაზე ეშმაკის სამსახურში ჩააყენა. მაგრამ თუ ესეთი ლამაზი ადამიანი ღვთის ერთგულია და წმინდად და პატიოსნად ცხოვრობს, მისი ამ სილამაზითაც კი ღმერთი განიგიდება.
და ეს ღვთის სამსახურში ჩაყენებული. უნდა ვიცოდეთ, რომ ღვთისაგან მოძებული ტალანტის დაუნახაობა, დაუფასებლობა, უმაზურობა და ბოროტის სამსახურში ჩაყენება დიდი ცოდვა და დანაშაულია, რაც შეუნანებლობის შემთხვევაში მძიმედ მოეკითხება ყოველ ადამიანს. აი, ძალიან მნიშვნელოვანია იმ ნიჭის და იმ ტალანტის გამო, რაც ჩვენ მოგვეწ ღვთის წინაშე უნდა მივიცეთ პასუხი, რომ რაში გამოვიყენეთ საბოლოო ჯამში ჩვენი სულის გადასარჩენად თუ ჩვენი და სხვათა სულების დასავლად. ტკბილი ძილი და კეთილი სამგებლო.